خدي تبليسيس روماليس وكو يعار أرسبب سادقلي بس ناخته بيمكذان بيريدا ناخته بيدان ساسا كوريليا تابيش تابات هاي تروبا كده بس أنا ناخته بس بابويس ديدي كارتولي مخاطريس موسى تويزيس ساخلوس نوشي ازيارا ميسي شموكمدبا ساكارتولوس سخوادسخوا كوتخيس ძველი თბილისისა და მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქის პეიზაჟებს მოიცავს შემოქმედის ნამუშევრებს შორის ასევე ბევრია ნატურმორტი პორტრეტი ჟანრული სურათები და მრავალფიგურიანი კომპოზიციები მხატვარი გივი თოიძია თავისი მრავალფეროვანი და საინტერესო შემოქმედებით. ბატონ გივი, შეიძლება ითქვას, რომ მოსე თოიძის მოსეს ხელში ვარ გაზრდილი ირაკლი გოგი. გამგზელებელი ვარ, აბა. იყო ეს თქვენთვის დიდი პასუხისმგებლობა. რასაც უპირველეს ძნელია. როდესაც გვარში ბაბუა იძები ესეთი ცნობილი მხატვრები არიან მოსე განსაკუთრებით ირაკლიზე ხო ლაპარაკი ზედმეტი ეს პლაკატი როა როდინა მაძავიო დედა სამშობლო კეძახის ძალიან ძნელია მონახო შენი თავი მაგრამ იმდენი ალღო უნდა ქონდეს და ისე უნდა გიყვარდეს შენი საკვირაო მონახო შენი ადგილი რა ვიცი როგორც იძახიან მე მონახე ჩემი ადგილი და ამ ჩემ გვარს მე მგონი პირიქით სიკეთეა სხვა რამე მომეტანა ისიც რა ღმერთმა მარგუნა რა ესე იგი რაღაცა ესე არ არის ახლა რომ იციან ხოლმე თუ ხარ უნდა იყო და თუ არ ახარ არ გამოდის უნდა დაანებოთ თავი და სხვა საქმეს მიხედა სტიმულს დიდი მნიშვნელობა აქვს და მე თავარი რა არის ისიც ყველა მიცის მე ფუტკარი ვეთ კაცი ვარ რა იმიტომ რომ აი ახლას მუშაობდი სანაფხან მოხო სულ მუშაობ არ მიყვარს უნიჭო ხალხი რა ეს ყველა მიცის ჩემი ხასიათი ყველა მე არა ვარ ესეთი ძალიან დაალაგებული და ისე რო იციან ხოლმე რა ესე გეგმები და რაღაცა მე გეგმო კაცი ვარ მე ვიცი რა უნდა გავაკეთო მე თვითონ იმიტომ რომ ამხელა ნაწარმოებს ამხელა შენ ამხელა შრომა მთელი ცხოვრება მაქვს მე ჩაყრილი ამაში არ არსებობს მასალა რომ მე არ ხმარობდი არ არსებობს სანგენი პასტელი ტუში ფერეზე ტილოზე და ზედზე ხო ზედმეტი ელაპარაკი აი ჯოხი რო გავთალო და ტუში ჩავაწოდა და არ არსებობს ეს პრობლემა არ არის პროფესიონალი თუ ხარ პროფესიონალი აი ესე თუნდაც ხატრის ცხოვრება რთულია არავის არ ეგონოს ესე ყველაფერი ისე მოდის თვითონ ხატრის ცხოვრება თვითონ ფერწერა იმდენად საინტერესო იმდენად რთულია რა მუსიკალობა ფერწერასა ფერადოვნება კოლორიტი ეს ყველაფერი მუსიკა ოღონდ აქ არის სხვა ეს არის უკვე სხვა სამყაროს ქმნის ეს სხვა რაღაცებს აკეთებს ეს თუ არ მოდის ნაწარმოებში თუ მიმზიდელობა არ არის ის ხატვრობა რასაკვირია უკვე ნაკლებად დასაფასებელია იმ ფერებს რა დატვირთვა აქვს თქვენ შემოქმედ ფერი ფერწერელი თუ ხარ ფერით უნდა იყოს გატაცებული სიყვარული იცის გატაცება კი არა ესე გიჟემდის უნდა იყოს შეყვარება ეს სიტყვა არ არის რა უნდა გატაცებული გიჟი უნდა იყოს არა ნორმალური უნდა იყოს და ძალიან გულახდილად გიყვარდი არ ძალიან დალაგებული ხალხის არ მიყვარს აი როიტყან დალაგდა აი თუ ძმა ხარ თუ ცოტა ხანდახან არ დაუშვნინე რაღაც არ გააკეთე არ გამიმდო რომ მე არ ვერ წარმომიდგენ მე შემიძლია ღამის შუა ღამეს სადგედა ხარტო ბატონ გივი ნატურმორტი პეიზაჟი ყველაფერს ვაკეთე მრავალფეროვანია თქვენი შემოქმედება. ნახატები მაქვს ფრესკის მოხატვაზე ოცნებობდით და ეს ოცნება 91 წელს. კი, მე რასაკვირველია ეს დიდი ის იყო დიდი პატივი იყო ჩემი მეგობრებიდან. გრიშა ჯაბუა როდა მელიქიზე
رودام یاگاراری تو تصالی مودن آکه داشت شم تازه میرو گیویو ایسا بیچین تاشیو زاندی دی سخلی تاوده باو و دیدی که دلیاو آرکیتکتوری گفتند کریش اجابا باو تاری مرتوانی مخاطر بچی اسی خو رودام میرو مدت اما سخلا پس کوری دیدم راشی از اکمه مود خاری میوای سه گوین داوروشنو کیوی تایزی شمکم دبات هایی بوریده کامرچولیا خلطرا اندیویدوالوری خلوانی درم دیاکتی اورد مشاوب ساقطار تازه میتوانیم سبب استرو شودلیا اوت دا اوت خی ساعتی مشاوبا خاند خان استرو تراری سگماریسی امید آمارا وی سکر استرو تمیس سخلوس نوشی اوام را وسکیش چن نخات تو گرافیکل مون نخس نخولبس روملیت شم دکت ایلوزه سخادس خا پرپشیش لب. ویتودی رو ویکاوی هم گواریشولی، داد مه چه میمیسیم کندا، چه میگواریستی نشه. ایسی ارگامو دست داشت. زن ایسیان چه میخواستی رو میذن. مام تخونی وار، آرام مرتوس خفس میاد. چه میتایس میمارت وار، چه میتایس میمارت زن کرتیکولی وار می. دویت ران خیلی خوبه. حتی ایسی خور میسی و کادا رو مشو ابراق. سه اتوار لپوراگه سه. میسانم دیس می. تو کنی خلی جورنالیستی بزن دویتاره. سانم که اریک نبیت ساده شو که ما کپیلی ایسه رگور میوشه بید ایسه آره پیرگامو گیفت خطر باشید سه سو کلا پرسیسیا اونا یه پیره و اونا گی قاردس ریسک بیا ریسکی تو آره گاه پیرگاه که ته پیرا پس میتونم از پیتزرا از ساوت سر با پیتزرا از ساوت سر با چه بیسم کارم که خودم تایرات سر چه شلی بی تاریه میسیم چه میس میاد سولیرا دانزلیری وارد مرغوصی زخیان. زمانی ای بهتر چه میگویی؟ دخیانی خالو. از تو آرایش دام تا وری بله لبرگی. نمی‌خوام سر سات چه میگویی؟ که زمان صداتی خو. ایسه زیبایی تو که رگوصی زمان دیده بودم تو کنی چواریک زدیت. ایسه ویدیو کیرا ساخشی وقت داد. صورت تارا ویدیو را تارا بود. پولو رایکس که نباید ویدیت. ایسه میگویی؟ ایسه میگویی؟ ایسه. تا که تارا دام تاوشی کلا پری. چونی تصور با چونی ملا پری ملا پری دا. تو خیانت کردی خواهش نم. این خواهش نم. پس رو خیلی پرسوال که تو داری میشه بپشونی را. آه از اینطور وقت بیاری دار. از اساس اگر خاطر باشی چندی می‌دارو. من از این می‌گویم قبلا زالیان خیلی می‌تونم. نمی‌گویی تAVIS پلیکات. چی لبی خیلی پرسوال دار. ای تAVIS پلیکات چی می‌گویی دار؟ اما شیوه‌ای که می‌گویی دیدم سخن. ای گامو پنر از گامو پنر. از گامو پنر ایپسیس گاوا که دیگه می‌گویی می‌تونی را. تانون دو دارم می‌مستر بودم، مگر ویرمو است ولی ایتی را زالیان صوت است صوت خلوت. ای می‌چه می‌آذی است. این دنی راگان سه بیگین دگاه کت و این دنی مرا آگار کوپی سراس. საინტერესოა მასთან საუბარი. შეუძლია განუსაზღვრელი დროით ისაუბროს უფროსი თაობის მხატვრებზე, ადამიანებზე, რომლებმაც დიდ ხელოვნებას, მხატვრობას აზიარეს, თავის წინაპრებზე, მეგობრებზე, მხატვრობაზე, საკუთარ შემოქმედებასა თუ ოჯახზე. განსაკუთრებით თბილად იხსენებს მეუღლეს. მხატვრის ბოლო გამოფენაც სწორედ მის ხსოვნას მიეძღვნა. გამოფენამ განსაკუთრებული მოწონება დაიმსახურა. საოცარ მოწონებას იმსახურებს ასევე ის ნამუშევრები, რომ لبیت کرد و کلکسیپشی تو سخادس خود نوبل موزهوم شیاد اتصالی. فیلم دوونه به مموالشی گیوی تایزیس نامشوره بی که دوباره ارتساگامو پنوسیفت سشی دایدپس بیناس.